მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. ჩვენ წინაშია ოშო ძენ ტარო და რამდენიმე წუთში გეცოდინებათ, თუ რა უნდა იცოდეთ ეხლა ამ ეტაპზე თქვენ, რისი ცოდნა არის თქვენთვის აუცილებელი. ანუ ესე იგი, რას გეუბნებათ ტარო, რა არის მნიშვნელოვანი, რა უნდა იცოდეთ თქვენ ეხლა. თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. როგორ გხედავთ თქვენ, აი ეხლა როგორ გხედავთ თქვენ ტარო? ვნახოთ, რა მდგომარეობაში იმყოფებით. კიდევ შეგახსენებთ, რომ ეს არის საჯარო გაშლა და ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. ეს თქვენ თვითონ მიხვდებით, ვიზედაც ვსაუბრობ. ესე იგი, რას გეუბნებათ ტარო, რა არის მნიშვნელოვანი, რა უნდა იცოდეთ თქვენ ეხლა? მოდით ეხლა როგორ გხედავთ თქვენ ტარო, როგორ გხედავთ ეხლა? აქ ჩანს ადამიანი, ცოტა არ იყოს დეპრესიულ მდგომარეობაში, გამოცდილებებით დამძიმებული. იცით რა არის? ეს არ არის ესეთი მსუბუქი გამოცდილებები, მინდა გითხრათ, არ არის მსუბუქი გამოცდილებები. ტვირთად გაწევთ, როგორც სიმძიმე, აი ისე. რამდენთანაც თქვენ არ იცით, თუ როგორ გამოიყენოთ გამოცდილება, როგორც ასეთი, რასაც ქვია გამოცდილება. ჯამთელად გყავდეს ყველა, ბედნიერად ვიყოთ ახლობლები, ერთადერთი სიკვდილს არაფერი არ ეშველება, თორემ რასაც ქვია გამოცდილება, ყველა გამოცდილება არის ჩვენი ჭკუის სასწავლებელი. გესმით, რომ იმისათვის, რომ ყოველი ნაბიჯი იყოს ჭკვიანური, გათვლილი, მენტალურად რომ გავიზარდოთ, სულიერად რომ გავიზარდოთ, ამისათვის ჩვენ უნდა მადლობელი ვიყოთ თითოეული განსაცდელისთვის, თუნდაც ეს იყოს ნეგატიური განსაცდელი. კიდევ ვიმეორებ, ეს არ ეხება ახლობელის დაკარგვას. დანარჩენი ყველა განსაცდელზე ვსაუბრობ, ყველანაირ განსაცდელზე, რომ საიდანაც შეიძლება ჩვენ მივიღოთ რაღაცა საჩვენო გაკვეთილი, საჩვენო რაღაცა სიბრძნე, ხომ გესმით, სიბრძნე, ჭკუა და გონება, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ ჩვენ ვსწავლობთ ჩვენს ნაბიჯებზე, ხო, ჩვენს გადადგმულ ნაბიჯებზე, ჩვენს შეცდომებზე ვსწავლობთ. ძალიან კარგი იქნებოდა, რომ ჩვენი ახლობლები, ჩვენი დედები, ჩვენი მშობლები გვირჩევენ, რომ ასე არ გააკეთო შვილო, აი ასე გააკეთე, ასე არა, აი ასე. მაგრამ არა, ჩვენ რაღაცა ჯიუტად ვეწინააღმდეგებით და სანამ ჩვენ თვითონ არ ვიწნევთ, ხო, აი ამა თუ იმ რაღაცა ტკივილს, სულიერ ტკივილს, მანამდე ვერ ვიგებთ, რომ ის თურმე არ უნდა გავეკეთებინა. ნუ ეს არის ძალიან ცუდი. მაგრამ იცით რა არის? აი ასეთი ჩადენილი შეცდომა, ხო, აი ასეთი, რომ იტყვენ ჩვენი მცდარი ნაბიჯი, ხო, ძალიან გვამახსოვრდება. აი ამითი აქვს პლიუსი, აი ამას, ჩვენს მიერ ჩადენილ შეცდომებს აქვს ძალიან ისეთი თითქოს ვიცრებით, აცრა ხდება, გესმით, აი იმაზე, იმ პრობლემაზე, და ჩვენ მეორედ აღარ ჩავიდენთ იმას, მეორედ აღარ დავუშვებთ იმას, გესმით? აი აქ ჩანს ადამიანი, რომელსაც ტვირთად აწევს ეს თავისი რაღაცა განსაცდელი. ტვირთად, ეს არის მისი ტვირთი, ვერ თავისუფლდება, ვერ უშვებს და მოკალი, ვერ უშვებს ამ განსაცდელს წარსულში, არ შეუძლია, მას არ გააჩნია ეს ცოდნა. ცოდნა. ალბათ ამის მერე გაითვალისწინებს, წარსული არის მკვდარი. რაც ხდება, აი ყოველი ჩემი წარმოთქმული სიტყვა, ყოველი ჩემი ბგერა, ხო, ეს არის უკვე წარსული, მორჩა, წავიდა. ვთქვი და წავიდა, ვთქვი და წავიდა, გესმით? და ჩვენ, ესე იგი, წინ უნდა გადავდგათ ნაბიჯები გონივრულად და ამისათვის უნდა გამოვიყენოთ ჩვენი წარსულის გამოცდილებები. კიდევ შეგახსენებთ, ჩანს ადამიანი, რომელსაც ტვირთად ადევს ზურგზე, აწევს ზურგზე უფრო სწორად, აი თავისი რაღაცა არც ისე მსუბუქი გამოცდილებები. თუმცა გარკვეულწილად ეს არის დაბრძენებული ადამიანი უკვე და დაჭკვიანებული.
ვნახოთ ახლა როგორ ესე იგი რა სიტუაციაში აი ახლა ვთქვათ რა სიტუაციაშია ეს ადამიანი კიდევ მეორე არკანსაც მივუდეთ რომ გამიადვილდეს საკითხვა აჰა ძალიან კარგი მოდის ეს ადამიანი აზრზე ნელ-ნელა და მისი სიბრძნე ჩანს ნახეთ მისი სიბრძნე ჭკუა გონება მენტალურად იზრდება ეს ადამიანი და სამყაროსთან ახლოვდება ადამიანებთან სიახლოვე სამყაროსთან სიახლოვე გესმით ესე იგი ამ განსაცდელებმა აი აქედან თავისუფლად ვიტყოდი რომ ამ განსაცდელებმა ეს ადამიანი აამაღლეს მენტალურად თუ ეს ადამიანი ისე მოიქცევა რომ თან ეს გაუშვას წარსულში მაშინ იქნება ძალიან კარგი გაუშვით წარსულში ეს სულის ტკივილი გაუშვით განთავისუფლდით და დაიტოვეთ მხოლოდ აი ეს თქვენი მენტალური როი თქვენ აი ეს სიმდიდრე რაც შეიძინეთ თქვენ აი ამ განსაცდელებისგან დაიტოვეთ მარტო ეს და სამყაროსთან სიახლოვე დანარჩენი ეს ტკივილი და ეს მოგონება გაუშვით წარსულში აბა ვნახოთ ახლა რა გელოდებათ თქვენ რა უნდა იცოდეთ აი რა უნდა იცოდეთ აბა ვნახოთ რა უნდა იცოდეთ თქვენი სივრცის გასუფთავება ხდება ახლა ვინც ხშირად მიყურებს და საერთოდ ვინც არის ტაროს მოყვარული იმას ეცოდინება კოშკი რაც არის ხო კოშკი ეს არის რაღაცის დამთავრება, რაღაცის დასრულება, რაღაცის განადგურება, გაცამტვერება, ასე ვთქვათ. აი თქვენი სივრცე ასე სუფთავდება, გესმით? სუფთავდება. რაღაც თითქოს ახალი ფურცლიდან იწყებთ ცხოვრებას. ახალი სიახლეები, გესმით? სადაც რაღაცა მთავრდება, იქვე იწყება რაღაცა ახალიც. მოდით ასე შევთანხმდეთ. თქვენ ცხოვრებაში რაღაცა ერთი პერიოდი მთავრდება და იწყება ახალი ციკლი. და თქვენ ამ ახალი ციკლისთვის ხართ უკვე მზად მენტალურად, როგორც შევთანხმდით, აი მენტალურად ხართ მზად და სამყაროსთან დაახლოებული და სამყაროც უკვე თქვენთან ახლოს არის. ეხლა ნახეთ რა ხდება. როცა ადამიანი განსაცდელებშია, ხო? მაშინ ყველაზე მეტად არის ახლოს ღმერთი, სამყარო. იცით რა, ღმერთს და სამყაროს მე ვაიკივებ, იმიტომ რომ ღმერთი არის სამყარო და სამყარო არის ღმერთი. ხომ გესმით? ხო და იმას ვამბობდი რომ როცა ადამიანს უჭირს როცა ადამიანი განსაცდელებში ხო მაშინ ყველაზე ახლოს არის სამყარო იმ ადამიანთან ყველაზე ახლოს ის სამყარო ყოველთვის მზად არის რომ ადამიანს დაეხმაროს თავარია თქვენ ეს უნდა მიიღოთ გესმით და ზურგი არ უნდა შეაქციოთ სამყაროს აბა ვნახოთ აი ამ კოშკის მერე როცა თქვენი სივრცე სუფთავდება მე მინდა აღვნიშნო რომ ამ ადამიანს სერიოზული პრობლემა აქვს გადატანილი. სერიოზული. რაღაცა მტკივნეული წარსული აქვს გადატანილი. ვნახოთ აბა შემდეგ რას უმზადებს ბედი ამ ადამიანს. რას უმზადებს? სიბრძნე მოყვება ამ ადამიანს და მიყვება ახლა ცხოვრების დინებას, დაღლილი ემოციებით ადამიანი. მიყვება ცხოვრების დინებას, ნახეთ. აი, რასაც თავაზობს ცხოვრება. ეს არის ნამდვილი ტიპიური დაღლილი ადამიანი. ვნახოთ ახლა, როგორ უნდა მოიქცეს ეს ადამიანი? რას კარნახობს ტარო მას? რას კარნახობს ტარო მას? აი, ნახეთ, თქვენი მფარველი ანგელოზი. თქვენი მფარველი, ჩემო კარგო, ძალიან გთხოვთ, რომ თქვენ დადგეთ მართლაც სამყაროსთან გვერდით ახლოს და ტაძარშიც შედით ხოლმე და ლოცვები წაიკითხეთ. თქვენი მფარველი ანგელოზი გეუბნებათ, მომყევი მე. მომყევი მე, მაგრამ თქვენ ზურგს აქცევთ და მაინც თქვენი გზით მიდიხართ. რატო? რატო? რატო იქცევით ასე? თითქოს ეწინააღმდეგებით რაღაც. მინიშნებებსაც ეწინააღმდეგებით, თითქოს საკუთარ ხმასაც ეწინააღმდეგებით, არ გინდათ მოსმენა საკუთარი ხმის. ნახოთ აბა რა მოდის თქვენკენ, რა მოიჩქარის, რა მოიჩქარის. აი აქ ჩანს ისევ და ისევ წარსულში ჩარჩენილი ადამიანი, წარსულში, რომელიც მხოლოდ წარსულზე ფიქრობს, იცით, გიჭირთ
წარსულიდან გამოსვლა. ეს ზოგადად საერთოდ ესეა. ადამიანებს უჭირთ წარსულიდან გამოსვლა. თითქოს იძირებიან და თითქოს რაღაც იცით როგორ დუნდებიან აი ამ წარსულის ფიქრებში, თუნდაც ძალიან მტკივნეული იყოს. და ეს მოდუნება არის ნეგატიურად მოქმედებს, მინდა გითხრათ თქვენზე. თუ თქვენ წარსულში ჩარჩებით, ხო, ასევე მოიზიდავთ იგივე ისტორიას, იგივე, ან და სხვანაირს, ოღონდაც ნეგატიურ ისტორიებს მოიზიდავთ, გესმით? ამიტომ გეუბნებით, რომ დატოვეთ წარსულის მოგონებები წარსულში. რა მოიჩქარის თქვენკენ? ვნახოთ კიდევ, შევეკითხოთ. თქვენი მორალურობა. მე გეკითხებით თქვენ, რა შეგმატათ თქვენმა მორალურობამ? მორალურობა, რომელიც ფაქტიურად ციხის ტოლფასია. შეგეძლოთ რაღაც ნაბიჯები გადაგედგათ, მაგრამ თქვენმა მორალურობამ არ გაგიშვათ. შეგეძლოთ რაღაცა თქვენი წარმატებისთვის რაღაცა გაგეკეთებინათ, რაღაც მორალურობამ ისევ არ გაგიშვათ. ასე გადის ჩემო კარგო ცხოვრება და ისე ჩამოჭკნებით, ისე დაბერდებით, რომ მერე უკვე ეს თქვენი მორალურობა საერთოდ გამოუყენებელი იქნება და იტყვით კიდევაც, რომ რა მინდოდა, რისთვის მინდოდა, ვის ვუმტკიცებდი ამ ჩემს მორალურობას? გესმით? და ამიტომ არ გინდათ აი თქვენი მორალური სახე და თქვენი ჩამომჭკნარი სახე ეხლა არა, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ მორალურობის პრინციპით თუ იცხოვრებთ ესე რაღაც ფანატიკურად, რომ არა მე ამას როგორ გავაკეთებ, არა მე ამას როგორ გავაკეთებ, შეიძლება დარჩეთ უშვილოდ ოჯახის გარეშე, ქმრის გარეშე, ყველაფრის გარეშე და მერე იტყვით, რომ რა მინდოდა ესეთი წესიერება და ესეთი მორალურობა. მოდით ნახოთ ახლა, შევხედოთ, რას გთავაზობთ თქვენ, რას გთავაზობთ მომავალი და რაზე ამბობთ უარს. აბა ნახოთ. თქვენი ახლა ვეკეთეთ. თქვენ შეგიძლიათ თქვენ ნახეთ, თქვენ შეგიძლიათ აი აბსოლუტურად კარგი მასალა გიჭირავთ ხელში, რომ თქვენ დაიწყოთ თქვენი ცხოვრება ახლიდან და გამოძერწოთ თქვენი ცხოვრება ისე, როგორც გაგიხარებთ სულს და გულს, გესმით? ერთხელ მოვდივართ ქვეყანაზე, ერთხელ ვბედნიერდებით და ერთხელ ვხვდებით, ხო ესე არა? ჩვენ თვითონ უნდა გამოვძერწოთ ჩვენი ცხოვრება, ჩვენს ხელთ არის ჩვენი ცხოვრება, გესმით? თუ წარსულში დავრჩებით, მაშინ ვიქნებით მოგონებებით და მოგონებებით ვიცხოვრებთ. და რა მერე? რას მოგვიტანს ეს მოგონებები? ხო? და თან იცით როგორ არის ადამიანის გონება ესე მოწყობილი, რომ სულ ცუდი გვახსენდება. აი მაგალითად ვაუთოვებთ, ხო, სულ ცუდი გვიდრიალებს თავში. რაღაც სარაცხს ვფენთ, სულ ცუდი გვახსენდება. აი რაღაც უფრო ცუდისკენ ვართ რაღაცნაირად, აი ესე მიდრეკილები, რომ ცუდი გაგვახსენდეს. მოდით ვიფიქროთ კარგზე, ხო შეიძლება რა? დავდგეთ სარგის წინ და ჩვენ თავს უთხრათ: მე ბედნიერი ვარ, ჩემი ყოველი დღე არის ბედნიერი, თუნდაც არ იყოს ბედნიერი, გესმით? ეს არის უბრალოდ აფირმაციებს გასწავლით. ჩემი ყოველი დღე არის ბედნიერი. ღმერთი მაძლევს ენერგიას, ღმერთი მავსებს ენერგიით, უნივერსალური ენერგიით ვივსები, მაძლევს ჯანმრთელობას, სამყარო ჩემზე ზრუნავს, ჩემი ბედნიერებისთვის ზრუნავს, ჩემი ჯანმრთელობისთვის ზრუნავს სამყარო. მე ვუყვარვარ სამყაროს, მეც მიყვარს სამყარო. გესმით? ანდა თქვით: მეც მიყვარს ღმერთი, ღმერთს ვუყვარვარ მე. აი ასეთი სიტყვები წარმოთქვით, გესმით? ისე რომ აი ესეც არის, ხო? ჩვენ ტყუილს არაფერს არ ვამბობთ, ჩვენ ღმერთს ვუყვარვართ. ჩვენის გვიფრთხილდება, ყველანაირად გვიფრთხილდება იმისათვის, რომ ჩვენ სწორი ნაბიჯების გადადგმა ვისწავლოთ, ხო? გვიგზავნის ერთ განსაცდელს, მეორე განსაცდელს, მესამეს, მეოთხეს, მეხუთეს. Ну წარმოიდგინეთ რა, როცა ერთხელ ვერ ვსწავლოთ ჭკუას, მეორედ ვერ ვსწავლოთ ჭკუას, მესამედ ვერ ვსწავლოთ. როდესღაც ვისწავლეთ ჭკუას, მაგრამ თუ არ სწავლობს ადამიანი ჭკუას, ის უკვე მიყავს სამყაროს. გესმით? აი როგორც მაგალითად ალკოჰოლიკებს ემართებათ ან ნარკომანებს. ადამიანი რამდენ განსაცდელს დაატეხავს ხოლმე ამ ადამიანებს თავს, ხო? მაგრამ რო ვერ სწავლობენ ჭკუას, მე იღუპებიან. განსაცდელი არის ჩვენთვის გაკვეთილი. როცა ერთ გაკვეთილს მოგვივლენს ადამიანი, იმ გაკვეთილიდან ჩვენ უნდა მივიღოთ ჩვენთვის სასარგებლო, აუცილებელი, რაც აი სულის კვებავი, სულის ვიტამინი, ჩვენი სიბრძნე, ჩვენი ჭკუა და ჩვენი გონება. ღმერთი გვაძლევს ჩვენსავე შეცდომებით. გესმით? ჩვენსავე შეცდომებზე ვსწავლობთ ჩვენ
ჭკუას და გონებას და სიბრძნეს, ასე ცხოვრებისეულ სიბრძნეს. აქედან აი ნახეთ, თქვენ გთავაზობთ ცხოვრება სუფთა ფურცელს. თქვენს ხელშია თქვენი ცხოვრება. შექმენით თქვენი ბედი. მოგსოვეთ თქვენი ბედი, თქვენი ჭკუით, თქვენი გონებით. თქვენ ხო უკვე გაქვთ ისეთი გამოცდილება, რომ თქვენ ეს შეგიძლიათ უკვე, ხო? შეგიძლიათ გაფილტრეთ, გაცხრილეთ თქვენი ცხოვრება ამ უარყოფითი მოვლენებისაგან და დაიწყეთ ახალი ცხოვრება. რომელ ასაკშიც არ უნდა იყოთ, არ აქვს ამას მნიშვნელობა. ყოველთვის გვაქვს ჩვენ შანსი, რომ დავიწყოთ ჩვენი ცხოვრება და ჩვენი თავის განახლება. სულ უკეთესობისკენ და უკეთესობისკენ. ადამიანი არის განვითარებადი სული. ჩვენ სულ უნდა ვითარდებოდეთ. სულ. ჩვენ ამის მოთხოვნილება გვაქვს. ამიტომ ნუ ჩაიძირებით შემოკარგებო ამ ფიქრებში, არავითარ შემთხვევაში არ გვაწყობ ჩვენ წარსულში ჩარჩენა და ვიცხოვროთ მომავლით, ხვანინდელი დღით, ხვანინდელი ბედნიერი დღით. ძალიან დაძაბული სიტუაცია, კი ბატონო, შეიძლება ეხლა თქვათ, რომ ყოველდღე რაღაცას მოველით, რაღაცა უარყოფით, მაგრამ როცა ჩვენს გულებში იქნება მეტი სიყვარული, მეტი რწმენა და იცით რა არის, მოდით ვილოცოთ. ვილოცოთ თუნდაც პლანეტა დედამიწის მიმართ, რომ გადარჩეს ჩვენი პლანეტა დედამიწა ბირთვული ომისაგან, გადარჩეს ჩვენი საქართველო ბირთვული ომისაგან, გადარჩეს უკრაინა ბირთვული ომისაგან და ბოროტება უკან დაიხიოს, ხო? ვილოცოთ ყველა, ვილოცოთ. მარტო საკუთარ თავებზე ნუ ფიქრობთ, ხალხო. საკუთარ თავებზე ნუ ფიქრობთ, იმიტომ რომ თუ რამე საშინელება, თუ გლობალური საშინელება მოხდა დედამიწაზე, ხო? ჩვენ ყველანი მოვყვებით აი ამ საშინელებაში. ამიტომ ჩვენ ყველა, ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ ვილოცოთ პლანეტა დედამიწაზე სიმშვიდისათვის. სიმშვიდისათვის. ხალხის სიმშვიდე, ხალხის გადარჩენისთვის, ქვეყნების გადარჩენისთვის და ბოროტების დამარცხებისთვის. ასე შევთანხმდეთ, როცა სანთელს დაანთებთ, როცა ტაძარში მოხვდებით, ერთი სანთელი დაანთეთ იმისთვის, რომ მშვიდობა იყოს პლანეტა დედამიწაზე და დამარცხდეს ბოროტება. აი ესე, ესე მოიქცეთ. ხო, მეტი რაღა გითხრათ ახლა. მოდით კიდევ ამოვიღებ ერთ სამკარტს და ესე იგი, აი ამ ფორმატი, რო გითხარით ეს ცარიელი ფორმატი მეთქი და თქვენს ხელთ არის თქვენი ცხოვრების მომავალი. ვნახოთ, აი ასეთ შემთხვევაში, როცა ადამიანი გამოიყენებს ასეთ შანსს, რა შანსები გამოჩნდება? აბა ვნახოთ. ვნახოთ. ახალი ფორმატიდან თქვენი ცხოვრების დაწყება. რა შანსები ჩანს? გადასარები, ამას შეხედეთ, ნახეთ. ნახეთ რა შანსებია. ეს არის ცისარტყელას მეფე. ცისარტყელას მეფე, რომელიც არის რო იტყვენ, აი ცისა და მიწის მფლობელი. ფიზიკური და სულიერი სხეულის მფლობელი. თქვენ ჩამოყალიბდებით ადამიანი, რომელიც სიბრძნით იქნება გამდიდრებული, ცხოვრებისეული გამოცდილებით იქნება გამდიდრებული. ნახეთ, ხედავთ, ინ და იანის ენერგიებია. თქვენში მოიყრის თავს აი სიბრძნე, ეს ყველაფერი. და მიუხედავად იმისა, რომ თქვენი გაურკვეველი რაღაცა უარყოფითი წარსულიც გამოგივლიათ, მაინც სამყაროსთან გახართ ახლოს, სამყაროსთან დგავთ და სამყარო ყველაფერს გპატიობთ. ყველაფერს, იმიტომ რომ თქვენ გამოვლილი გაქვთ ისიც, ესეც და მაინც სამყაროსთან გეხართ ახლოს. გესმით? თქვენ ამას ყველაფერს აცნობიერებთ, გადაფასებას ახდენთ თქვენ საკუთარ თავში და ასე რომ თქვენ სამყაროს საყვარელი შვილი გახდებით, ჩემო კარგო, სამყაროს საყვარელი შვილი. ისე ჩვენ სამყაროს ყველანი ვუყვარვართ და თავისებურად ყველას გვეხმარება. და აი ამ შემთხვევაშიც ჩანს ასეთი რო იტყვენ სამყაროს შვილი, რომელიც მიუხედავად აი ამ ყველაფრისა, მას მაინც შეუძლია საკუთარი ცხოვრების აი ასე პოზიტიურად წარმართვა და სამყაროს თანადგომის მიღება სათავისოდ. ხვდებით ხომ რასაც ვამბობ? ცდილობ რომ რაღაც გასაგები ენით აგიხსნათ. ეს არის ძალიან კარგი, ძალიან მშვიდობიანი, გაძლიერებული, სულიერად და ფიზიკურად გაძლიერებული ადამიანის ინფორმაცია, არკანი, ასე ვთქვათ. მე გისურვებდით მაგალითად, რომ თქვენ ასე გაძლიერებული ყავით და ასეთი ჰარმონიზირებული ქონოდათ ცხოვრება. ჰარმონიზირებული, სამყაროსთან დაახლოებული, აი ესე ჰარმონიულად. არავითარი ზედმეტობა. სამყაროს უყვარს ზომიერება ზოგადად.
გაწონას ორებულობა უყარ სამყაროს. ხო, აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. ჩვენ თქვენს წინაში გაიშალა ოშო ძენტარო. ასეთ თემაზე. რას გეუბნებათ ტარო? რა არის მნიშვნელოვანი? რა უნდა იცოდეთ თქვენ ეხლა? იმედია, დაგეხმარებათ ეს ინფორმაცია, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაპეთ, მოიწონეთ, ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც თქვენსა და ტარო შორის შუამავალისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია. აპლიკაციებია მითითებული. WhatsApp-ი, Viber-ი, Skype-ი, Messenger-ი, რომელშიც გნებავთ, მომწერეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს საათი, დამირეგეთ, დავთქვათ დროს საათი და თქვენსავე შეკითხვებზე გავშალოთ ტარო. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაძლიერებული, გაფრთხილებული და აი ესეთნაირად შეიარაღებული. ხო, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. შეგახსენებთ ჩემს საკონტაქტო ტელეფონის ნომერს 599577343. 599577343. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, წარმატება და ბედნიერი დღეები გქონოდეთ. თქვენ, მე და სრულიად სამყაროს. მომავალ შეხვედრამდე.